ბათილად ცნობილი აუქციონი და სასამართლომდე მისული საქმე. ჩამოერთმევა თუ არა ბიზნესმენ კაკალაშვილს კლინიკსის პოლიკლინიკის შენობა. უნდა ჩამოეყალიბებინა სამკურნალო დიაგნოსტიკური ცენტრი და 1-2 წლის განმავლობაში უნდა ჩაედო 1 მილიონის ინვესტიცია. ამოიწურა ვადა პირობის შესრულების. ჩვენ დავაყენეთ საკითხი აღნიშნული აუქციონის შედეგების გაუქმების თაობაზე. გაფრთხილება და სანქცია, რატომ არ ასრულებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია მოვალეობას? და თუ ვერ შეასრულებს და არ მოხდება მიღება ჩაბარების გაფორმება, ანაზღაურება თანხისა არ მოხდება. სკვერი ხალხისთვის თუ საქონლისთვის, რატომ არ გაითვალისწინა სიღნაღის გამგეობამ ქვემო მაჩხაანელების მოთხოვნები? მაჩხაანს არ ეკადრება, რომ აი ამ ნაგავში ვართ პირველ რიგში და გააკეთეს გოძოს ძროხებისთვის. სიტყვიერი შეხლა-შემოხლა ბაკურციხეში, რა გახდა ქართული ოცნებისა და ნაციონალების დაპირისპირების მიზეზი? ესე რა ქვია, ბაწაშვილი გიორგი, სურათი მაქვს ერთა, ამოგიტანთ რა ერთი წუთით იმ სურათს ამოგიტანთ, რო გვახევს ვინც ახევს. გაფორმებული მემორანდუმი და ცვლილება სոցიალური დახმარების პროგრამაში. გაეროს ბავშვთა ფონდი ეხმარება აი ამ ყველაფერს და ეს რო გათვლილია და ძალიან კარგ დადებით შედეგს მისცემს შემდეგ საქართველოს მომავალს ბავშვების. რა ხდება თელავის უნივერსიტეტში? ინიშნება თუ არა რექტორი კანონდარღვევით? უნდა არჩეულიყო აკადემიური პერსონალის მიერ რექტორის მოვალეობის შემსრულებელი. და აკადემიური საბჭოს მიერ გაკეთებული ეს განკარგულება თუ დადგენილება რექტორის არჩევნებზე არის უკანონო.